თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Usmine ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. Სუდ მთავრობას ირჩევს კარგი ამომრჩეველი, რომელიც სახში ზის და არჩევნებზე არ მიდის. თქვენ უსმენთ გადაცემა ჯოკერს. Მე დათოლი გილგაძე ვარ. Გამარჯობა. მაუწყებლობთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107-ზე. Მოვილიეთ საღდგომო დღესასწაული. Შევღებეთ კვერცხები, დავაცხეთ პასკები, დავთესეთ ჯეჯილი და ნენელა ვუბრუნდებით საარჩევნო მარათონს. თვითმართველობის არჩევნებამდე თქვენ ახევარი დარჩა და თანდათან ძალებს ვიკრებთ. Არჩევნები ერთგვარი სამოქალაქო ომია, რომელიც 4 ან 5 წელიწადში ერთხელ იმართება. ამ ომის მასშტაბები გასაოცრად დიდია და ყოვლის მომცველი. იმენად დიდია და ღრმა, რომ მასში ჩართულია ყველა: სტუდენტი, ბავშვი, აგზალულია მაგრამ ბაღის აღსაზრდელი, საჯარო მოხელე თუ უბრალოდ დიასახლისი. მეცაც გეტყვით, ამ სამოქალაქო ომში ჩართულია მათ შორის უკვე გარდაცვლილი ადამიანების, რომლებიც ცნობილი არიან კრებითი სახელით მკვდარის სულები. ეგრეთ წოდებული მკვდარის სულების არჩევნებში გამოყენების პრაქტიკა გასული საუკუნის 90-იანი წლებიდან მოდის, როდესაც ედუარდ შევარდნაძემ მეგრული წყევლის ახსნის სანაცვლოდ მოისყიდა ამომრჩევლები და არაერთი არჩევნები მოაგებინა მოკ კავშირს. მას შემდეგ ეს პრაქტიკა მომავალ მთავრობებშიც დაიგეგმა, თუმცა ყველა ხელისუფლება თავის დროზე სწორედ ამ მკვდარის სულების პრაქტიკის მორღვევის დაპირებით მოვიდა. საქართველოში სხვა ნორმალური ქვეყნების მსგავსად არჩევნების პროცესი იყოფა სამ ნაწილად: წინასაარჩევნო პერიოდი, არჩევნების დღე და არჩევნების შემდგომი პერიოდი. წინასაარჩევნო პერიოდი საქართველოში არის დროის ერთადერთი მონაკვეთი, როცა ყველა პარტიას ახსენდება ამომრჩევლის, ანუ ხალხის არსებობა. ამ დროს მოქმედ პოლიტიკოსებსა და ერს შორის იწყება ფართომასშტაბიანი ნაცრის შეკრა თვალებში. საბოლოოდ ეს შეტაკება სრულდება პოლიტიკოსების გამარჯვებით და გულუბრყვილო ამომრჩეველი არჩევნებზე მიდის. ამ პერიოდს აქვს გვერდითი ეფექტებიც. ქართულ სამოქალაქო საზოგადოებას უჩნდება ილუზია, რომ რამის შეცვლა შეუძლია. ქართველი მომღერლები იწყებენ მუშაობას, ძირითადად ღერიან როგორ შეუძლიათ, ხოლო კონცერტის მსვლელობის დროს რამდენჯერმე აძახებინებენ მსმენელებს ჯოს ჯოს. ეს მსმენელიც როგორც წესი პარტიული აქტივია და გამეტებით იძახის ჯოს ჯოს. აქვე თუ პარტიის ბრენდირებული ლოგოიანი მაისურები რიგდება, არის ზედახორა და გამიში გამაკავე. Ну შეიძლება ამ პარტიას არ უჭერდე მხარს, მაგრამ შიგნით ჩაიცმევ ამ მაისურს პულოვერში ან პერანგში, სანამ ყელი გაუფუჭდება რა. პარალელურად ქართველი მძღოლები წვეტენ ღვედის შეკვრას და სხვა კანონის დაცვას. ამ უკანასკნელს როგორც წესი ათამამებს საზოგადო ცნობილი ფრაზა: მოიცა კაცო, ვინ გაგაჩერებს ამ გაგანია არჩევნების დროს, ან რა ჯარიმა კაცო, შიგ ხომ არა აქვთ არჩევნებია. რაც შეეხება კენჭის ხრის, ანუ არჩევნების დღეს, ამ დღეს სხვადასხვა ცნობილ სახეებსა და საზოგადო მოღვაწეებს ახსენდებათ, რომ ჰყავთ ოჯახი და მათთან ერთად მიდიან არჩევანის გასაკეთებლად, ხოლო საარჩევნო უბანზე მათ ქართული მედიის წარმომადგენლები ხვდებიან, რომ მერე მთელი დღის განმავლობაში ეგრეთ წოდებულ ნონსტოპში საგანგებო რეჟიმში გავრცელონ კადრები. როგორ უჭირავს რომელიმე ცნობილ სახეს ცალხელში თითო შვილი, ხოლო მეორეთი კონვერტ უსწორმასწოროდ კეცავს და საარჩევნო ყუთში პირდაპირ ტრანსლაციით ჩრის. ამის შემდეგ ზუსტად 50-მდე ხმა ყვირის ერთდროულად. რას მიეცით ხმა? თუ ის ოპოზიციონერი ამბობს, რომ ხმა მისცა ცვლილებებს, ხოლო თუ სახელისუფლო პირია ამბობს, რომ ხმა მისცა სტაბილურობასა და ბედნიერი ცხოვრების გაგრძელებას. ამ დროს განსაკუთრებულია უბრალო ელექტორატი, ანუ ამომრჩეველი. იგი მუდამ უკმაყოფილოა, რომელიც მიდის არჩევნებზე, მაგრამ წინას არ იცის და გადაწყვეტილი აქვს, რომ კენჭის ხრა მაინც გაყალდება. ასეთი ქართველი ამომრჩეველი არჩევნებზე ძირითადად საკუთარი პასტით წასვლას ამჯობინებს. ყოველი შემთხვევისთვის მეტად საინტერესოა არჩევნების შემდგომი პერიოდი. არჩევნების შემდეგ, როგორც წესი, იწყება ეროვნების, ღირსების, სამართლიანობის, ქონების, სამსახურის, ქალიშვილობის წართმევის, ერის ამერიკანიზაციის, გაპიდარასტების ან წართმეული ღირსების, ეროვნების, ქალიშვილობის, ორიენტაციის დაბრუნების და რუსეთში გაწევრიანების პროცესი. იმ გაგებით, რომ არსებობს ორი რუსეთი, აი ჩვენ ის გვიყვარს კარგი რუსეთი რომ არის. ერთი სიტყვით, ეს ყველაფერი ხდება მაშინ, გააჩნია თუ როგორ ხასიათზე გაიღვიძებს არჩევნებში გამარჯვებული პარტია. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათოლი კლიკაძე. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა რადიო ძველი ქალაქის ეთერში. თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია.
და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი. დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი. სასაცილოა.